შენ თხის რქა ხარ, თუ აქ ლემის წიხლი. ყველაზე კარგად რომელი ჰოროსკოპის ნიშნები ემთხვევიან ერთმანეთს. ჩვენ ვიცით რომ როდესაც ნამდვილ ქალს შეხვდება ნამდვილი მამაკაცი, მხოლოდ მაშინ შედგება ნამდვილი სიყვარული. და თუ არ შედგა, ესე იგი რომელიღაცა მათგანი არ იყო თავისი სქესის ნამდვილი წარმომადგენელი. და რას ნიშნავს ეს ნამდვილი? როგორ უნდა გავარკვიოთ ნამდვილი მამაკაცია, თუ ნამდვილი ქალია რომ შედგეს ეგ ნამდვილი სიყვარული? ამ კითხვას როდესაც swam, აი იგრძნობ უკ პასუხობენ. სად უნდა ვიგრძნოთ, რა ადგილით უნდა ვიგრძნოთ? უბრალოდ მოიხედეთ, როგორ ცხოვრობს ხალხი. ჯერ ერთი ურთიერთობა, მერე მეორე, მერე მეხუთე, მერე მეათე და ყოველ ჯერზე სამუდამო სიყვარულია. ყოველ ჯერზე სიყვარულში უტყდებიან ერთმანეთს, ყოველ ჯერზე ეფიცებიან ერთმანეთს, ყოველ ჯერზე ეუბნებიან ერთმანეთს რომ ასე არასდროს არავინ მყარებიაო. ყოველ ჯერზე იმაზეა საუბარი, ბიჭი უფრო გინდა რომ გვეყოლოს თუ გოგოო. და ყოველ ჯერზე ერთნაირად მთავრდება ეგ ისტორიები. ყოველ ჯერზე შორდებიან და რაც მთავარია, ვინ შორდება ის აბრალებს მეორე მხარეს რომ თურმე ის არ ყოფილა თავისი სქესის ნამდვილი წარმომადგენელი და ამიტომ ვერ შედგა ნამდვილი სიყვარულიო. შემდეგ კი ახალ დოფამინის პარიგას ეძებენ რომ თავიდან იგრძნონ, აი ის ნამდვილი სიყვარული და თავიდან განიცადონ ყველა ეგ ემოცია. ზოგადად ეგ მაგიური აზროვნება არის შინაგანი დისციპლინის დეფიციტის შედეგი. და შენ, ადრე თუ გვიან მაგ ღრუბლებიდან რეალობაში დაშვება მოგიწევს. კითხვა არის შემდეგში, რა გზა უნდა გაიარო იმისთვის რომ გამოფხიზლდე და საერთოდ გამოფხიზლებას ექვემდებარები თუ არა. თუ შენ შენი ცხოვრების მიკროეპიზოდებიდან ვერ მიხვდები, მაშინ ბევრად უფრო მასშტაბური ტკივილი მიგახვედრებს და რამდენჯერაც ვერ მიხვდები, იმდენჯერ გაიზრდება ტკივილის მასშტაბი. სინამდვილეში ცხოვრება ტკივილის მეშვეობით ცდილობს რომ შენ დაგანახოს სწორი და არასწორი. ცხოვრება გიბიძგებს რომ ეგ მაგიური აზროვნება მოიშორო, რეალობას თვალი გაუსწორო და გახდე უკეთესი. ცხოვრება გეუბნება შენ, შეიცვალეო, შეცვალე შენი პრიორიტეტები, შეცვალე შენი ფასეულობებიო. სხვა შემთხვევაში განსაცდელი არ აქცდება, მაგრამ ბევრს სამწუხაროდ ეგეც არ შველის. იმიტომ რომ სასიყვარულო ფსიქოზი ძალიან დიდი და მიმზიდველი გამოწვევაა და თან მარტივია. უბრალოდ მუზას ეძებ და გიყვარდება. შემდეგ კი კვერცხები უნდა მოიჭრა და მოისროლო, რადგან მაგ თქვენს ზღაპრულ ურთიერთობაში ხელს შეგიშლით. შენ აღარ გჭირდება არც რეალური სიყვარულის სწავლა, არც მადლიერების სწავლა. რაში უნდა დაგჭირდეს, ისედაც გაგიჟებული ხარ ქალზე და შენი თავისუფალი ნების ნაცვლად მაგ ყველაფერს ნეირომედიატორები გაგაკეთებინებენ. ანუ სასიყვარულო ფსიქოზი რომ მოვაშოროთ ადამიანებს, ისინი პარტნიორისთვის საერთოდ არაფერს იზამენ და დიდი ალბათობით მიატოვებენ და წავლენ კიდევაც, რასაც პრაქტიკაშიც ყოველდღე ვხედავთ. ყველაზე კარგი ოჯახები არის ფხიზლად შექმნილი. მხოლოდ მასეთ ოჯახებშია სიმშვიდე, წონასწორობა, სიყვარული და სიკეთე. დანარჩენი ყველა კი უბრალოდ ნეირომედიატორების გავლენით მოქმედებს. გამოიხო დოფამინი, ესე იგი მიყვარხარ. აღარ გამოიყოფა, ესე იგი მე ჩემს გრძნობებში ავიხლართე. ჩვენ ჰოროსკოპით არ ვემთხვევით ერთმანეთს, არ ყოფილხარ შენ ნამდვილი მამაკაციო და იწყება სანტა-ბარბარა.